მოგესალმებით, ანიმეს ქვაც ჩემი სახელია ბლიზარდი, ხოლო დღევანდელ ვიდეოში მინდა შემოგთავაზოთ ბლიზარდის სიმართლის მეოთხე ეპიზოდი. დღეს იქნება ჩვენი სტუმარი ჰინატაშო, მოკლედ ესე იმიტოვა, რომ ეს განათება დავფაროთ და თქვენ არ მოგანათოთ ცუდად. მოკლედ, ახლა ბევრი რომ არ გავაგზავნოთ, ჩავიჭიქით ვიდეო ჯიგრულად. მოგესალმებით ამ დებილის არხზე და დავიწყოთ არა? აი დავიწყე, თუ ეგრეა რაზეა პრობლემა. პირველი შეკითხვით, მოდი ეგრევე შევბეროთ, შევცხოთ. ნუ, პირველი კითხვა. უმეტესობა კი გიცნობს, მაგრამ იმათთვის, ვინც არ გიცნობენ, მოგვიყევი შენ შესახებ ვინ ხარ და რა საქმიანობ? მე ვარ ჰინატა. ნორმალ ჰინატა, ნარუტოს ჰინატა არა. ფრენბურთის ჰინატა, სახელი მაქედან მოხაღებული. დავიწყე გახმოვანება 2020 წელს ანიმე ტივიზე. ნუ რეალურად 2019-ში დავიწყე, მაგრამ 2020-ში მომიწია პირველი ანიმეს დადება, იმიტომ რომ საერთი გათიშული იყო 4 თვის განმავლობაში. და მოკლედ მეტი რა ვთქვა და დღემდე კიდევ ახმოვანებ. ზოგადად ჰობი არის გახმოვანება, ისე გრაფიკულ დიზაინზე ვაბარებ და გრაფიკულ დიზაინერი უნდა გამოვიდე. მეტი არაფერი სათქმელი არ მაქვს ამაზე. მეორე კითხვა. პირველად სად დაიწყე გახმოვანება? ანიმე ტივის. ანიმე ტივიჯის. კარგი, შემდეგი ნუ ეხლა თუ ჩავთვლით ცაკე გახმოვანებას, ანუ პირველად ზოგადად მადლიფსი იცი, მან გავახმოვანე. არიცი? პროგრამა მადლიფსი. ერთ პროგრამა იყო, მომენტები იყო რაღაც ანიმაციიდან და ან ფილმებიდან და ხადოებს აკეთებდნენ რა. ჩახმოვანებით აკეთებდნენ. ანუ ჩახმოვანებით ახმოვანებთ. ხო. ანია კარგი, საინტერესო იქნება მაგის ნახვა თუ სადმე მოიპოვება. მოიპოვება, მაგრამ მაგის ნახვა არ იქნება. არა? ექსკლუზიურად რამე თანხარო შემოგთავაზოთ. არა. კარგი, მაშინ რიგით მესამე კითხვა გადავიდე. პირადად თუ შეგხვდი, მაგ შემთხვევაში. მაგ შემთხვევაში ისე არა ყო დაკლიპის გეშინია. კარგი, მაშინ მოდი რიგით მესამე შეკითხვაზე გადავიდეთ. სულ პირველად რო დაიწყე გახმოვანება. ხალხისგან როგორი დამოკიდებულება წამოვიდა? ვიდეოში იქნება მეგობრებო პატარა. მოკლედ მეგობრებო, მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი პარტნიორი ჯგუფი ნარუტო ფორევერი, სადაც ეხილობთ ძალიან საინტერესო პოსტებს ნარუტოს და ბოროტოს შესახებ. გაწევრიანდით, ლინკი აღწერაშია, შემოგვიერთდით და აუდიტორია როგორც მოდერატორები, როგორც ჯგუფის წევრები ძალიან წვრილი ადამიანები არიან და რა თქმა უნდა, თავს ისე იგზნობს როგორც საკუთარ სახში. ლინკი როგორც უკვე გითხარით აღწერაშია, შემოგვიერთდით და თქვენ შემოგთავაზეთ საინტერესო სიახლეები ნარუტოს და ბოროტოს შესახებ. სხვათა შორის ნორმალური. ანიმე ტივიზე რო დავიწყე გახმოვანება, ცუდი კომენტარი არ შემხვედრია. ყველას მოწონდა ის ანიმე, რომელსაც ვახმოვანებდი და რავი, გახმოვანებაზე ცუდი არავის არაფერი არ თქონს და პირიქით წერდნენ, რომ კარგი დასაწყისი არისო ახალბედასთვისო და ასე შემდეგ. რავი, ცუდი არაფერი არ დაუწერია არავის. ანუ ხალხი კარგად შეხვდა. კი. კარგია, მაგას რა ჯობია, ანუ კარგია. კარგი, მეოთხე კითხვა. ანიმეს გახმოვანებაში გარემო პირობებს თუ შეუშლია შენთვის ხელი და თუ არა, მაშინ რას შეუშლია? ანუ რამე შეუშლია ზოგადად შენთვის გახმოვანებაში ხელი? ხმაურს გულისხმობ თუ რამე პრობლემას ხმაურს თუ არა აქვს მნიშვნელობა? თავიდან გახმოვანება დავიწყე ტელეფონით. ახალი ტელეფონი მქონდა და კაიხანი რა ერთი ტელეფონით ვახმოვანდი, ერთი 5-6 თუ ვახმოვანდი ტელეფონით და მე ტელეფონს რაღაც დაემართა ხმაზე. და ცუდად იწერდა რა ხმას და მაგის მერე 1-2 თვე, ხო მგონი 1-2 თვით გახმოვანება შეწყვეტილი მქონდა და მიკროფონი ვიყიდე მე კომპიუტერისთვის და კომპიუტერში გავაგზავნე გახმოვანება, თუმცა ისეთი მიკროფონი იყო, რომ შიშინი და რაღაცეები, ანუ ხმამაღლა ისმოდა, მაგრამ რაღაც გზა ვიპოვე რა. მიკროფონის ორივე მხარეს ვდებდი ბალიშებს. რასაც ახლა ყვირილის დროს აკეთებს. ბალიშებს ვდებდი ორივე მხარეს და მაგით რაღაც მხრივ შიშინი ქრებოდა და ჩემი ხმაც უფრო
ხმამაღლა იწერებოდა. ანუ ეს იყო და ეს მარტო? ხო, ნუ ეგ იყო მერე გოგოები რო დაგვემატნენ, როცა ანიმეტივიზე ვიყავი, გოგოები როცა დაგვემატნენ, გოგოების მხრივ იყო პრობლემა, რომ ან არ ახმოვანებდნენ, ან აგვიანებდნენ და ასე შემდეგ. და ეგ მაგის გამო ერთი ანიმე მივაქლე რა ჩათო. აქ ჩავაკვეხება. მირაი როგორი იყო თავიდან რომ მოვიდა ანიმეტივიზე? მირაი თავიდან რომ მოვიდა ანიმეტივიზე, რავი, მონდომებული იყო. მე როცა მეზარებოდა მაგდებდა და ჩქარა გაახმოვანეო მეუბნებოდა. ვიღაცა კარგად ჩაიქროლა შერწუბაში მომეწონა. ხო და თავიდან მონდომებული იყო. მე ეხმარებოდით რა. რას გულისხმობ? ანუ მარტო თავიდან მე და მირაი მირაი მარტო ჩემთან ერთად ახმოვანებდა. აჰა, სანი კარგი. კარგი. ეს ლაითად დავიწყე პირველი 4 კითხვა, ხო ხვდები და ეხა ბომბით უნდა შემოვარდე რა მე-5 კითხვით, ხო ხვდები. მე-5 კითხვა. რატომ დატოვე ანიმეტივი და რატომ გადახვედი მაინც და მაინც მაიკადრიზე და არა რომელიმე სხვა ანიმე საიტზე? ზოგადად მაიკადრიზე გადასვლა გეგმაში მე არ მქონდა, ან თავიდან არც ვაპირებდი არსად გადასვლას. არა, არც მაგის გამო. ანიმეტივიდან წავედი იმის გამო, რომ პირველ რიგში გასაგებია ახლა მე კურატორი ვიყავი აკადემიის ახალბედებს რაღაც გზაზე ვაყენებდი და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც საქმეზე დგებოდა ადმინისტრატორი როცა საჭირო იყო არ გვეხმარებოდა. ან არ ეცალა, ან უბრალოდ არ იყო ხოლმე რა ხაზზე. მაგის გამო ერთი 10 ჯერ თუ 20 ჯერ ურეკავდი ტელეფონზე რაღაც რო გამაგები. ო, იაგამის. დამატებით მე კიდე ახალბედებში არა, რაღაც 1-2 თვის შემოსული იყო საიტზე რამოდენიმე ადამიანი და მაგ ადამიანებმა ვაფშე დაარღვიეს ყველაფერი, ან პრეტენზიები ქონდათ, ან რაღაც არ მოწონდათ და რაღაცა და მე ის რა ქვია ხალხსაც მაქვს ესე ვქო სკრინები დანახი და ხალხს რამდენიმე ადამიანს უხეშად წერდნენ მაყურებლებს. ეგ არ მოგვეწონა ახლა მე ერენს ეგ არ მოგვეწონა და იაგამის ვერ უკავშირდებოდი და რო დაუკავშირდით იაგამი მის ასე გვიპასუხა რომ მაგას ყურადღება არ მიაქციოთ, თქვენი საქმე აკეთეთო და ცუდი რეპუტაცია ექნებოდა ანიმეტივის, ახლა ეგ კიდე რო გაგრძელებულიყო. ხო და არ ჩვენ ახლა ერენი ჩათვალე ანაცვლებდა ადმინისტრატორს, ხო? კი. მე ხო კურატორი ვიყავი, მე მარტო აკადემიაში შემეძლო რაღაცის თქვა, მაგრამ მე და ერენს ეგ არ მოგწონდა და არ გვინდოდა რომ ანიმეტივის რაღაც ცუდი რეპუტაცია ქონოდა თავიდან. ხო და რავი, მაინც რო არ მოგვისმინა ახლა იაგამი მე ზოგადად გახმოვანება უკვე მობეზრებული მქონდა, არც არაფერს აღარ ვახმოვანებდი, ჩათვალე გახმოვანება გადაგდებული მქონდა და კურატორობას ვაწვევოდი. აკადემიას ვაკონტროლებდი და ასე შემდეგ და მეთქი აკადემიასაც ვეღარ ვაკონტროლებდი თქო და აღარც ვახმოვანებდი თქო და რაღაც ჯანდაბა მინდა თქო აქ და წავედი ზოგადად გახმოვანებიდან წავედი მე. და დამატებით კიდე მირაისაც აღარ ეცალა რაღაც საერთო ანიმე რო დაგვეწყო. ან ერენთან ახმოვანებდა, ან სხვებთან რა და წამოვედი ანიმეტივიდან და რაღაც ერთ რამოდენიმე საათში მირაი გაუგებრობების გამო წამოხვედი. ხო, გაუგებრობების გამო წამოვედი. და რაღაც 1-2 საათში მირაი და ერენი მირაი იმწერს რომ მე და ერენის წამოვედითო და ეგინე რომ წამოვიდნენ, მე შემდეგ დღეს მომწერა მირაიმ რომ მაიკადრიზე ხო არ გადავიდეთო და მაიკადრიზე რა ჯანდაბა გვინდა თქო. რავი, აუმინე გადავიდაო ისინი, რამოდენიმე ადამიანი ხო გადავიდა ანიმეტივიდან მაიკადრიზე, სანამ ჩვენ გადავიდოდით. გადავიდნენ და ძველ სასწავლთან ვიქნებითო რა და ხო მე რავი, კაი თქო რა დავთვალე უბრალოდ. ხალხმა ერთმანეთი არ დაკარგეთ და მაიკადრიზე შეიკრიბეთ ისევ. ხო. მეთქი კარგი ახლა უარი აურთხარი და გადავედით მაიკადრიზე და ახლაც მაიკადრიზე. თორე აპირებდი სხვაგან სწავლას.
არა, გახმოვანებიდან წასვლასობია. აჰა, გასაგებია. კარგი, ამომწურავი პასუხი იყო მომეწონა. პირველი სტუმარისგან განსხვავებით, ტეიონისგან განსხვავებით, ამოწურა ეს საკითხი ძალიან კარგად ჩვენმა ჰინატა. მეექვსე კითხვა. ქართველი ანიმე გამხმოვანებლებიდან ვისი გახმოვანება მოგწონს ყველაზე მეტად და რატომ? ქართული ანიმე გამხმოვანებლებიდან ბიჭკულის ხმობ თუ გოგოს? გინდ ბიჭი გინდ გოგო არა აქვს მნიშვნელობა. გოგო რა თქმა უნდა ხა მირაი, ბიჭი რეგთაიმი მომწონს. და და? და? რასაუდები? არა, და? რასაუდები? ანუ მაგ კითხვა ეხლა რაც გაიფიქრე, მაგ კითხვამდე მაინც მოვალ, არა აქვს მნიშვნელობა. და? ანუ და? სულამოწურე. რეგთაიმი მომწონს როგორც ბიჭი გახმოვანებელი და კიდე მომწონს ტეიონი მომწონს კი. და ერენი, ხო, ერენი რა თქმა უნდა. აჰა, გასაგები. თავიდან მომავალ. ტეიონი და ერენი. არქი. რეგით მეშვიდე კითხვა. რაზერდი როგორც განხმოვანებელი მოგწონს. რიგით მეშვიდე კითხვა, რატომ დაიწყე გახმოვანება? გახმოვანება რატო დავიწყე და როგორც გითხარი, თავიდან, ანუ ბავშვობაში ზოგადად მე და ჩემი დედაჩვილი ძალიან ბევრ მულტფილმს უყურებდით. Cartoon Network-ზე და ბევრჯერ ვაჯავრედით მაგ პერსონაჟებს რაღაც სახის მიმიკებით, ხმებით და ასე შემდეგ და короче მაგით ხალისოვდით რა. ანუ ჩათვალე იმ პერსონაჟის ემოციებს განიცდი რა, როცა რაღაც მის პერსონაჟის ხმით საუბრობ, რაღაც მომენტს იმეორებ და ასე შემდეგ და ნუ მომწონდა რა ეხლა ეგ ემოციები და დღემდე შემორჩენილი გაქვს გახმოვანების. ხო, დღემდე შემორჩენილი მაქვს, მაგრამ მაგ დროს რა ეგ ძალიან ადრე იყო, 7-8 წელს ვიყავი, მაგრამ მაგის მერე რაღაც არც კი მიფიქრია რომ გახმოვანება და მეწყო. და მაგრამ როგორც თქვი, მადლიფსი სადაც YouTube-ზე შემოხვდა ვიღაცები გადაობა ისინი რა ქვია, ვიდეოები მადლიფში გაკეთებული, მეთქი მეს გავაკეთეთ რა, დავიწყე რაღაცა ვაჩვენებდი სხვებს, მოწონდათ რაღაცა და ესე ამოვნა და მე ფრემურზე როცა შევედი, გავიცანი დეკუ. ანიმე ტელევიზია იყო ეგ. დეკუ გავიცანი და დეკუ მითხრა რომ მე ვახმოვანებ ანიმეებსო რა. ეხლა მე ფრემურზე რო შევედი, ჰაიკუს ფორმა მაქვს კიდევაც. ჰაიკუს ჰინატას ფორმა მაქვს რა და მაგით შევედი რა ფრემურზე და ეხლა მიხვდავი რომ რისი ფორმაც იყო რა და ანიმეებს უყურებო და კი თქვა და მეცო რა და მე მეტროში ერთად რომ მივდიოდით, მითხრა რომ ვახმოვანებ ანიმეებს და მართლა თქო და მაგარია თქო. მეთქი ადგილი არის თქო, მეც რაღაც მიფიქრობდი ადრე თქო გახმოვანების დაწყებას და რაღაცა თან ვახმოვანებ რაღაც პატარა მონაკვეთებს თქო და კი ვეტყვიო, გადავცემო ერენს ვეტყვიო რა და მე ერენთან დამაკავშირა. მითხრა რომ რამე ანიმე დაიწყეო, ერთი სერია გაახმოვანეო და შევაფასებო. გავახმოვანე კეთილი იყო შენი მობრძანება ჯოჯოხეთში ირუმა. მაგის პირველი სერია გავახმოვანე და ერენს რო ჩავუგდე, ნუ ნორმალურიაო რა და კარგი მიღებული ხარო და ეგ ანიმე გააგრძელეო, ხო და ეგ ანიმე გავაგრძელე და რაღაც მაგ ანიმეს ერთი სერიის გახმოვანებისთვის მჭირდებოდა 7 საათი. ხო და რაღაც იმ პერიოდში ვახმოვანებდი, როცა გაცილებული ვიყავი და დრო მქონდა რა ბევრი, თორე სკოლაც მქონდა და ეხლა სკოლაში ვარ დავდიოდი მეთქი. ხო და 3 სერია გავაკეთე მაგ ირუმასი და მე კაი ხანი შეწყდა რა გახმოვანება. და მე ნახე ესა დარვინის თამაში რო გამოდიოდა, მაგას ველოდებოდი და მეთქი ეს ხო არ გავახმოვანო თქო და დეკუს და ერენს უთხარი რომ მეთქი ამას მე გავახმოვანე თქო და კარგიო და რო გამოვიდა ისეთი სიურპრიზი გამიკეთა დარვინის თამაშმა რომ პირველი სერია 40 წუთიანი გააკეთა. და ესე დაიწყე გახმოვანება. ხო, ეგრე დავიწყე გახმოვანება. კარგი. მერვე კითხვა. არის თუ არა რთული საქართველოში რომ იყო გამხმოვანებელი? და თუ არის, რატომ არის?
განხონებელი, როგორი განხონებელი გაჩნია? აი, არ გინ სერიალის, ფილმის, ანიმესი არ აქვს მნიშვნელობა. დაუშვათ ანიმეს განხონებლისთვის ძნელი იქნება სერიალის ან რაიმე ფილმის გახმოვანება, იმიტომ რომ საქართველოში ისეთი წესია მიღებული, რომ ფილმი და სერიალი უემოციო უნდა იყოს და შენ მე ახლა არ მისმენ. გისმენთ? სერიალი და ფილმი უემოციო უნდა იყოს. ეგეთი საუბრ მიღებული რა. გამხმოვანებლებს თუ? არა, ხალხს, რომლებიც სერიალებს და ფილმებს უყურებენ. აი დაუშვათ ახლა რომელიმე სერიალი ან ფილმი რო ნახონ, რომელიმე საიტზე ემოციურად გახმოვანებული, იტყვიან ეს რა ჯანდაბა არის, წავალ აჭარნეზე მაგრამ არის უყურებო. საზოგადოება, რომელიც ემოციებით ითხოვს გახმოვანებას. ეგ საზოგადოება დიდად ქართულად არ უყურებს. ეგ ინგლისურად უყურებს, ან რუსულად უყურებს, ან თუ ანიმეა იაპონურად ინგლისური სუბტიტრებით უყურებს. ეგენი ითხოვენ ემოციურ გახმოვანებას. მაგრამ ისინი ვინც ქართულზე არიან, ქართულ გახმოვანებაზე არიან გაზრდილები, უკვე რამდენი წელია რაც ქართული გახმოვანება არის და ამ წლების განმავლობაში ყველა გახმოვანება უემოციო იყო, იმას თუ არ ჩავთვლით რა ქვია ევროტურს და ასე შემდეგ მაგ ფილმებს, რომლებიც ზოგადად სიუჟეტურად შეცვლილები იყო და რაც ქართულ სიუჟეტზე იყო თითქოს გადმოსული, რაც ქართველებს ძალიან მოწონთ. გასაგებია. შემდეგი კითხვა. რა გამოგდის გახმოვანებაში ყველაზე ცუდად? ყველაზე ცუდად გახმოვანებაში ჯერჯერობით სწორი ყვირილები არ გამომდის. ანუ სწორი ემოციის მიცემა? სწორი ემოციის მიცემა? არა, კაცო, ემოციების მიცემაში არ ემოციების მიცემა გამომდის, კაცო. ანუ სწორი ყვირილია. ყვირილი მარტო სხვადასხვანაირი ყვირილი არსებობს. როგორ ახსნა ეგ არ ვიცი, მაგრამ короче, სიტუაციიდან გამომდინარე, რა სხვადასხვანაირი ყვირილები აქვს პერსონაჟებს და აი მაგ ყვირილის გაჯავრება ჯერჯერობით კარგად არ გამომდის, მაგრამ რო ახმოვანებ და რო ვცდილობ რო ვიყვირო და ზოგს რო არ მოწონს, მესმის თუ არ მოწონთ, მაგრამ თუ არ გავაკეთე და თუ არ უყვირე და რაღაცა, ვერც მივეჩვევი, ვერც სწორ ყვირილს და ვერც გინდა ემოციურად გახმოვანება რო არ მოწონთ, ვერ მივეჩვევი სწორ ემოციების გამოხატვას გახმოვანების დროს. დავისთავად. ამიტომაც არ უნდა მიაქციო ყურადღება თუ ვიღაცას არ მოწონს თავიდან. უნდა გააკეთო ის რაც არ გამოგდის და საბოლოოდ გამოგივა და მე აღარავინ აღარ იქნება ვინც იტყვის რომ არ მოწონს. რა თქმა უნდა. მეათე კითხვა. რამდენად ხშირად კითხულობ შენი გახმოვანებული ანიმეების კომენტარებს და იღებ თუ არა მაყურებლის რჩევებს? რჩევით არაფერს არ მიწერენ კომენტარებში. ან წერენ დაუშვათ One Piece-ზე წერენ, ან ორი სერია დადეთ, ყოველ დღე ორი სერია დადეთ, ან 5 სერია დადეთ, ან 10 სერია დადეთ, ან მომწონს ანიმე, მომწონს გახმოვანება, რა ეგეთ რაღაცებს წერენ ზოგადად და მაგას რა თქმა უნდა ყოველდღიურად ვკითხულობ. სერია რო იდება, სადღაც 1 საათში შევდივარ და ვნახულობ კომენტარებს, რამე ხო არ დაიწერა. და სანამ შემდეგი სერია ხვალ სანამ დაიდება, მაგამდე ვნახავ და სერიის დადების შემდეგაც აი, არ ყოფილა რაღაც შემთხვევა, რომ რჩევა დაუწერიათ კომენტარებში? რა თქვი? აი, არ ყოფილა რაიმე შემთხვევა, მაგის გადარჩევა რო დაეწერათ, ან რამე კრიტიკა? გახმოვანების მხრივ, კაი ხანია რაც რჩევა არ დაუწერიათ კომენტარებში, უფრო დაუშვათ სახელის არასწორად წარმოთქმაზე მიწერენ, ან რაღაც მსგავსი. გასაგებია. აი. მე-11 კითხვა, ხო გითხარი მაგ კითხვას მოbrundები მეთქი. აი, ხო გითხარი მოვალ მეთქი ისევ და ისევ. ავასწავლე. რა გითხვა? რას ფიქრობ Blizzard-ზე, არა როგორც YouTuber-ზე, არა როგორც TikToker-ზე, არამედ როგორც გამხმოვანებელზე? რამდენი თვე რაც ახმოვანებ? ნოემბრიდან. თითქმის 1 წელი გახდა რა ჩათვალე. დაახლოებით. 8 თვისა, 9 თვისა რაღაც უკვე. ხო, სადღაც 8 თვე იყოს. 8 თვის განმავლობაში მე დაუშვათ 2 წელი დამჭირდა იმისთვის, რომ რაღაც ანიმე
ჩქარა გამეხმოვანებინა რაღაც გინდ 1 საათში, გინდ 40 წუთში ან რაღაცა ეგრე. ერთ რაღაც 2 წელი დამჭირდა რომ მიჩვეულიყავი და გამეკეთებინა ეგ, მაგრამ შენ რაღაც 8 თვეში უკვე იცი ერთი ანიმეს რო ახმოვანებ, უკვე, რავი, ახვედი ისეთ იმდენ სერიაზე 2 თვეში არა 1 თვეში, რომ რავი. საღო. სხვა რა გითხრა. თან გახმოვანებასაც პარალელურად მაგდენს რო ახმოვანებ, გახმოვანებაც ავტომატურად იხვეწება როგორც არ უნდა თქვა. ოჰო, არ ვილოდი ესეთ შეფასება, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ჰინატა, ძალიან დიდი მადლობა. ანგარიშის ნომერი რა თქმა უნდა Discord-ში მერე მოიწერე. შემდეგი კითხვა. შენი top 3 ანიმე. ჩემი top 3 ანიმე. პირველი არის ინაზუმა 11. აჰა. მეორე არის One Piece. და მესამე არის Haikyuu. ოჰო, საინტერესოა. შემდეგი კითხვა. მაგრამ ახლა ისე არის რაღაცები, რომ ცოტაც და აუაში შეიძლება Haikyuu-ს გადააბიჭოს. ოპა, ნიკნეიმსაც ხო არ იცვლი? არა, ნიკნეიმს. არა. შენი ერთხელ მინდოდა ნიკნეიმის შეცვლა. რას ფიქრობდი, რა უნდა დაგეწერა? ლუციფერი მინდოდა რომ დამეწერა. ლუციფერი 2 წელს. სერიალის გამო? არა, ზოგადად, ანუ ხო პერსონაჟი მევასებოდა ლუციფერი. და მაგიტომ მინდოდა. მოდი დაიწერე შენ ლუციფერი და მე დავიწერ დეგერს. არა. როდის მოხვალ? არა, შემეშალა ამენადიელი ვიქნები. საწოლი გამზადებული. ამენადიელი ვიქნები, შემეშალა ბოდიში. კარგი, შემდეგი კითხვა. შენი საყვარელი top 3 ანიმე პერსონაჟი. top 3 ანიმე პერსონაჟი. პირველი ასტა Black Clover-დან. მეორე არის ჰინატა და მესამე არის ლუფი. ოპა, ლუფი უკვე მოვიდა top 3-ში? არა, რა ლუფი მესამე არის სანჯი. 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 იგივე ნარუტო. ხო, იგივე ნარუტო. ძველი ნარუტო. კარგი. შემდეგი კითხვა. შანსი რომ გქონდეს რომელ ანიმე სამყაროში გადახვიდოდე? რა უაზრო კითხვა. რა, ჩემი კითხვა არ არის სამწუხაროდ. კარგი, რომელ ანიმე სამყაროში გადავიდოდი? ახლა რა თქმა უნდა ტიტანებში არ გადავიდოდი. ყველაზე ნაღდი იქნებოდა გეტყვი ჩემ აზრს. ან Haikyuu-ში რო გადასულიყავი, ან One Piece-ში, ან Naruto-ში. ან ვაფშე Sword Art Online-ში. არა, იცი რომ ანიმეში გადავიდოდი? სახელი დამოვიწყდა. რა სახელი? Black Clover-ში გადავიდოდი დიდი სიამოვნებით. რატომ მეგონა რომ ან One Piece იტყოდა, ან Haikyuu-ს, ან Jujutsu-ს? საინტერესო. Jujutsu შეიძლება, მაგრამ არა Black Clover-ში მიშენია. კარგი, მე-15 შეკითხვა. რამდენი ხანია უყურებ ანიმეებს და რამდენი ანიმე გაქვს ნანახი? 2018 წლიდან უყურებ და 4 წელია უკვე. ანუ 5 ხდება. 2018-დან უყურებ და სადღაც 500-ზე მეტი მექნება ნანახი. 500-ზე? აი. მე-16 კითხვა. რომელი ანიმე მოგწონს ყველაზე მეტად შენი გახმოვანებულიდან? Spike's Family. ნუ თუ. კარგი პოპულარობით სარგებლობს ეგ ანიმე უკვე დღემდე. მე-17 შეკითხვა. რომელი ანიმე გინდა რომ გაახმოვანო ყველაზე მეტად? ინაზუმა 11. ახლიდან? არა გახმოვანებული. აბა ხო თქვი რომ ახმოვანებდიო თუ რაღაც ერთი სერია არ გავახმოვანეო? არა. ინაზუმა 11 თქვი ირუმაკია. გასაგებია. მე-18 მაგრამ ინაზუმას
გახმოვანებას One Piece-ზე მეტი სერია აქვს. ხადაო? ჩათვალე ხო? საინტერესოა. კარგი, მე-18 შეკითხვა. რა სიტყვი კუროკოს კალათბურთზე? არ მევასებ. რატო? იმიტომ რომ პირველს ჰაიკუს უყურე. აჰა, გასაგები. ზოგადად ეგრე არის რა. ვისაც ვკითხე. კუროკოს კალათბურთი ვისაც ნანახი აქვს ჰაიკუ არ ევასება. ან უფრო კუროკო ევასება ვიდრე ჰაიკუ და ვისაც აქვს პირველი ნანახი ჰაიკუ, კუროკო ან არ ევასება, ან ჰაიკუ ევასება ყველაზე მეტად. ეგრე არის რატომაც. კარგი. ეხლა დაიმახსოვრე მე-19 კითხვას მივატეკი. სტრიმზე გვიყურებს 34 ადამიანი. სვავ შეკითხვას და მომენტალურად იმატებს დარწმუნებული ვარ მაყურებლების რიცხვი. ანიმატივიზია შეკითხვა? კითხვა ნომერი მე-19. როცა ჯუჯუსუ კაისენის ფილმზე. ფილმის გახმოვანებაზე. ანუ მაგ ფილმის გახმოვანება მარტო შენ გინდოდა და მიიღე საბოლოოდ უარი. გეწყინა ანიმედ გაცრუებული დარჩი, ან საერთოდ ეგეთ პასუხს ელოდი? არ ველოდი მაგ პასუხს სიმართლე გითხრა. რა ვთქვა? ეგ შენზეა დამოკიდებული იტყვი არ იტყვი. თუ იტყვი კიდე მაყურებელმა შეიძლება აიმატოს. კარგი ხო. მოკლედ. ჩვენ One Piece დავიწყეთ 2021 წლის რაღაც ბოლოსკენ და როდესაც ვახმოვანებდით როდესაც ვახმოვანებდით და სადღაც 280 სერიას მივაღწიეთ, ადმინმა ატვირთა ერთ-ერთ ანუ პლეიერებზე ატვირთა ადმინმა ესენი რა ქვია, სერიები რა და private-ზე ეყენა, მაგრამ იაგამიმ ნახა ეგ კრებული მაგ სერიების და ნახა რომ 280 სერია იყო ჩვენი გახმოვანებით და მოგწერა რომ მოგწერა რომ მისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ანიმე One Piece და უნდა რომ მხოლოდ მან გაახმოვანოს და შემოგთავაზო რომ ან ერთად გავახმოვანოთ ან მას გაეგრძელებინა რა და პირობა დადო ჩვენს ადმინთან რომ ყოველ დღე დადებდა სერიებს, ერთ დღესაც არ ჩააგდებდა და ხო, ეგრე იზამდა. და ჩვენმა ადმინმაც ახლა კარგიო, რახან ეგრე ბევრს ნიშნავს შენთვის ეგ ანიმეო, მაშინ გაახმოვა. კარგია, მომწონს, ვიდი ბოლომდე გაწურე ძრავი. რახან ბევრს ნიშნავს ეგ ანიმე შენთვისო, კარგი, მაშინ მიდგაახმოვანეო, ოღონდ დღე არ ჩააგდო, რომ სერიები დადე ყოველ დღეო რა. კარგიო, რა მაგაზე შეთანხმდნენ და მე სადღაც ერთი თვის მერე, არც კი ორი კვირის მერე ჯურუსუს ფილმი რო გამოვიდა, ჯერ არ იყო გამოსული, ანუ კინოთეატრებში იყო. კინოთეატრებში რო იყო, მეთქი ახან ესე, ანუ ჩემთვისაც ბევრს ნიშნავს ახლა ჯუჯუტსუ ჩათვალე, ჩემი პირველი ტოპ ანიმე არის, რაც გავახმოვანე ზოგადად, ხო? კი. ჩემთვისაც ბევრს ნიშნავს ჯუჯუტსუ რა და იაგამის მივწერე რომ თუ შეგიძლია რომ არ გაახმოვანოთ თქო ანიმე ტივიზე ჯუჯუტსუ თქო და თუ შეიძლება რომ მარტო მევქნა თქო რა, ბევრს ნიშნავს ეგ ანიმე ჩემთვის თქო და იმედია დამთანხმდები თქო რა და არ გამოეგრეო და მეთქი რატო თქო და სხვა საიტებზე წოდევსო და რაღაცეები და რაღაცებზე ლაპარაკი დამიწყო და საბოლოოდ უარი მითხრა რა და მეთქი კარგი თქო და ჩვენ რომ ახლა One Piece დავუთმეთ და მან რომ ერთ სეზონიანი ანიმე არ დამითმო, რა თქმა უნდა გამიტყდა რა თქმა უნდა მეწყინა. ხო, რავი, არ ველოდებოდი მაგ პასუხს და მაგის მერე დავიწყე One Piece-ის გახმოვანება. მეთქი არ მაინტერესებს თქო, ჯუჯუტსუს თუ
ეგ ჯურსზე თუ ეგეთი რაღაც მინდა თქო, მეთქი მე One Piece გავაგრძელებ თქო, რადგან მომწონს ეგ ანიმე და შუა გზაში მიტოვება არ მინდოდა ისედაც. ხო და დავიწყე One Piece-ის გახმოვანება, დავაგროვე რაღაც 1-2 კვირაში დავაგროვე იმაზე მეტი სერია, ვიდრე ანიმე ტივისა და დღემდე ვახმოვანებ. აჰა. ანუ საბოლოოდ რაღაც იმედგაცრუებული დარჩი და წყენაც მიიღე. ხედავთ ერთმა პატარა შეცდომამ რა დონეზე წაიყვანა საიტი. რა ხდება ხოლმე, გაითვალისწინეთ ხოლმე სხვა საიტებმა, შეცდომა არ დაუშვათ ჩვენს ჰინატასთან. შეიძლება ცუდად დაამთავროთ მერე თქვენც. კარგი, შემდეგი კითხვა. ესეც საინტერესო ერთი წუთი მირეკავენ. ალო. მაკითხვაზე ვარ ეხლა. ნუ მირეკავ, მაკითხვაზე ვარ მეთქი. გავიგეგიო, მაკითხვაზე ვარ მეთქი, დაუსვო. კარგი. ხო, ბოდიში. მე-20 შეკითხვა. ანიმე ტივისგან რაიმე წენა შემოგჩა? არა. იაგამის გამქონდა ის წენა. ანიმე ტივისგან არ მოხდა. აღარ შემოგჩა. არ ჩაიჭრა და რამე კითხვა სხვა არ გააქვს? შეუგდოთ ეს ბომბა. აი და ამესიჩ. ხო, გავაგრძელოთ. 21 შეკითხვა. ანიმეს გახმოვანების დროს მე-20 ეს იყო. კაი. 21 შეკითხვა. ანიმეს გახმოვანების დროს, როცა ცენზურას არ ღვევენ, შენთვის მიღებულია? მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ არ დავარღვიო ცენზურა გინდ One Piece-ში და გინდ სხვა ანიმეებში. შემოვიფარგლები ჯანდაბათი, ნაძირალათი და ან ტრაკით და რაღაც ეგეთებით რა. ანუ ისეთ სიტყვებს არ ვამბობ, რომ აი ახლა მშობელმა გაიგოს გვერდიდან და რა ჯანდაბას უყურებ რო უთხრას. აჰა. გასაგებია. თან ანუ არც არის ახლა ისეთი მომენტები არ შემხვედრია, რომ რაღაც ისეთი გინება ყოფილიყო. და არც მე ჩემი ინიციატივით არა, ჩემი ინიციატივით არც ვაპირებ ზოგადად ჩასვას. ანუ არ არის მიღებული. შენთვის. აი ჯურუცუ კაისენი ახლა როგორც დევს ჯობდა სულ არ დაედოთ. ჯურუცუ კაისენის ფილმი, როდესაც დაილიქა ცუდი ხარისხით, ჯერ სუბტიტრებიც არ იყო გამოსული, არც ინგლისური, არც რუსული, არც გახმოვნება არ ქონდათ. და მანგიდან მე და მირაი მანგიდან ვთარაგმნეთ ყველაფერი, ანუ მანგის მომენტები ხო იყო და მანგის მომენტებს ნახულობდით და მაქედან ვთარაგმნით და მაქედან გავახმოვანეთ მთლიანი ფილმი. და უბრალოდ არ ვდევდით, იმიტომ რომ არ გვინდა რომ ცუდი ხარისხით დაგვედო და ახლა ანიმეტივიც რომ მარდებდა, მეთქი არ დადებენ არც ეს სცენი, სანამ კარგი ხარისხი არ დაიდება თქო, მაგრამ არ დაიდო კარგი ხარისხი, მაგრამ მაინც დადეს. გასაგებია. გახსოვს მე-19 შეკითხვის დროს რამდენი იყო სტრიმზე მაყურებელი? რა? მე-19 შეკითხვის დასმის დროს რამდენი იყო სტრიმზე მაყურებელი, გახსოვს? არ მინახავს. 31. ეხლა რამდენია? უცებ ძალიან მარტივი გათვლებია კითხვის დასმის დროს, ხვდებით, ხო? ჯერ წინ კიდევ გვაქვს ბომბა კითხვები, შეიძლება 100-ზეც გავიცლიოთ, უფრო რეკორდებს წავიდეთ. ჯერ ადრეა დასრულება. კარგი, შემდეგი შეკითხვა. საქართველოში, როგორც იცი, ჩვევიათ გამხმოვანებლების ერთმანეთთან შედარება და ყველაზე ხშირად ოდოაკრს და იაგამის ადარებენ ხოლმე ერთმანეთთან. ოღონდ არ ვიცი რატომ და შენთვის რომელია უკეთესი გამხმოვანებელი? ოდოაკრს და იაგამის ვერ შევადარებ ერთმანეთს, იმიტომ რომ ოდოაკრი მხოლოდ ერთ ჟანრში არის საუკეთესო, ან ეჩიში, ან კომედია, ანუ ეჩი და კომედია. ეს ორი ჟანრი აქვს ოდოაკრის აღებული და მაგ ჟანრში არის კარგი. მაგრამ აი ოდოაკრის სერიოზული ანიმე არ წარმომიდგენია, იმიტომ რომ მისი გახმოვანების სტილი არ მოუხდება არც სერიოზულ საუბარს და არც ისეთ სევდიან ანიმეს. ხოლო იაგამი ჩემნერად არ აქვს მნიშვნელობა, სევდიანი იქნება თუ კომედიური. მაგრამ ყველა ჟანრში იქნება. რა ვერავირჩევ. მე ავირჩევ და რომ ოდოაკრის ანიმებზე ვღადაობ და იაგამის ანიმები ისეთი ანიმეები აქვს, ახლა რაც არ უნდა იყოს ყველას ნახი აქვს. მე ავირჩევ, ანუ
შეიძლება ისეთი შთაბეჭდილება ადამიანზე აღარ მაქვს როგორიც ბავშვობაში მქონდა, მაგრამ იაგა. 23 შეკითხვა. რა არის საჭირო რომ დაიწყო გახმოვანება? რა არის საჭირო თუ გახმოვანება დაიწყო? რავი, მონდომება, მიკროფონი და კომპიუტერი. ან ტელეფონი. და მთავარია საიტზე იყო. ისო? ჰმ. კარგი. შემდეგი შეკითხვა მაშინ. ჩამოთვალე შენი პარტნიორები, ვისთან ერთადაც ოდესმე გაგიხმოვანები ანიმე და რომელს გამოარჩევდი, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად. ჰიტოკასთან მაქვს გახმოვანებული ერთიან რამდენიმე სერია. მეორე სახელი არ მახსოვს. ცოტა ხნით იყო საიტზე. მირაისთან მაქვს გახმოვანებული. ტეიონთან მაქვს გახმოვანებული. მეტად რა ვიცთან მაქვს გახმოვანებული. ხო. და იმასთან კიდე რა ქვია. კირასთან და იაგამისთან. ბლიზარდთან? შენთან რა მოგახმოვანებული? სოფლიოს საუკეთესო მკვლელი არა? ხო, ორი სერია. ეგ დამოვიწყდა საერთოდ. და ყველაზე მეტად ვის გამოარჩევდი, მირაის? ხო, აბა, მირაისთან ყველაზე მეტი ანიმე გახმოვანებული. მირაის. კარგი. შემდეგი შეკითხვა. რამდენად პოპულარული ხარ? აი მაგალითად, ქუჩაში რო გადიხარ, გცნობენ ხოლმე? კი, ყოფილა ეგეთი შემთხვევა. ფოტო გადაუხია ჩემთან? ანუ საკმაოდ პოპულარული ხარ. აი რა იტყვი მაგას. ჩემზე პოპულარული მაინც არ ხარ. შემდეგი შეკითხვა. ქართული საიტებიდან რომელ საიტს გამოყოფ, სადაც შეიძლება რომ ნორმალურად უყურო საერთოდ ანიმეს? ნორმალურად ანუ? ნორმალურ ხარისხში, ნორმალური გახმოვანებით. ანიმე ტივის ვიტყოდი, მაგრამ ანიმე ტივიზე ახლა უმეტესწილად ახლაბედები არიან და აკადემიაში არიან და ჯერჯერობით განვითარებული არა აქვთ გახმოვანება და ანიმე ტივიზე რაღაც 2-3 ადამიანი იქნება, რომელიც დიდი ხანია რაც საიტზეა და რაღაც მხრივ გახმოვანებული აქვთ გახმოვანება, ხოლო ტოკიოზეც იგივე მდგომარეობა არის. ძველები ახლა როგორც ვიცი წავიდნენ და ახლები არიან და იგივე მდგომარეობა რაც ანიმე ტივიზე და მაიკადრიზე კაი ხანია რაც ვინც მაიკადრიზე კაი ხანია რაც ახმოვანებენ ანიმეებს და რა თქმა უნდა ხარისხსაც მაღალს დებენ ვიდრე სხვა საიტები. ანუ მაიკადრი. არქი. თუმცა ფოთიჯის Dragon Ball-ის კაია. მაგრამ ენემის გახმოვანება? ხო, მაგრამ მარტო Dragon Ball-ი აქვს ფოთიჯის. ანუ დიდად ანიმეებს დიდად არ აწვევ ერთ ანიმეს მარტო Dragon Ball-ს ახმოვან. ფოთიჯის ანუ ენემის გახმოვანება არ ვიცი, არ უყურებ, მაგრამ თავის საქმეში რეპში და ფრისტაილში მაგარი ტიპი. მომწონს. კარგი, შემდეგი შეკითხვა. მაიკადრის სტაფიდან რომელ გამხმოვანებელს გამოყოფთი ყველაზე მეტად? გინდ ბიჭი იყოს, გინდ გოგო. მაიკადრის სტაფიდან. ერენს, იმიტომ რომ სწრაფია, ხარისხს არ უკარგავს გახმოვანებას. აუმინეს კარგად ახმოვანებს. ანუ აი ესა რა ქვია იმას. voice-over-ით ახმოვანებს, მაგრამ კარგი ხმა აქვს და უხდება მაგის ხმას voice-over-ი, მოკლედ. კარგად მოიხდინა voice-over-ი. So? და ragtime-ს რა თქმა უნდა. და მირაიც ხო, თუმცა ეხლა სტაფში აღარა. გოგოებიდან მირაის გარდა? მაია. იფსო? მაიას გარდა სხვა აღარავინ ახალ. სხვა ვიღავარ. არქი, აკაც გამომდოვა პროჭი. კარგი, შემდეგი შეკითხვა. აკაც გამომდოვა. 21 შეკითხვა. თვლი თუ არა სწორედ იმას, რომ გამხმოვანებლებმა ზოგადად გახმოვანების დროს გინდ დუბლიაჟი იყოს და გინდ voice-over-ი. უნდა გაახმოვანონ ემოციებით. გინდ voice-over-ი იყოს, გინდ დუბლიაჟი უნდა გაახმოვანონ თუ არა? ახლა voice-over-ს ყველა კი არ ქვია voice-over-ი, რომ ემოციების გარეშე უნდა გაახმოვანო. ანუ კითხვა არასწორედაა მგონი. ანუ გინდ voice-over-ში ახმოვანებს და ანუ დუბლიაჟში რა თქმა უნდა ემოციებით უნდა გაახმოვანოს, მაგრამ გინდ დუბლიაჟი იყოს და გინდ voice-over-ი. უნდა ხმოვანდებოდეს თუ არა ემოციით. კაი, voice-over-ზე მიიღე. voice-over-ში თუ უნდა იყოს ემოციები?
და რომ ბევრისგან მომისმენია გინდი იყოს აუმინე გიდნკეზუ რომ voice over-ში ემოციებს არ დებენო. სწორედ აქედან დამებადა ეს კითხვა. voice over-ს თავის ემოციები აქვს სიმართლე გითხრა. აი აჭარენთი რო ახმოვანებს ეგ არის voice over-ი და თავის რაღაც ანუ თავის სხვანაირი ემოციები აქვს რა თქმა ანუ ისეთი ემოციები არ აქვს როგორცაც პერსონაჟები გამოხატავენ გინდ სერიალში გინდ ანიმეში გინდ ფილმში. მაგრამ სადღაც აი გაბრაზებულზე ცოტა დაზაბულად უნდა საუბროთ რა არ ვიცი რა voice over-ად არ ვახმოვანებ და ვერ გეტყვის უსტად მაგრამ voice over-ში არ არის ის ემოციები აუცილებელი რაც იმაში არის აუცილებელი რა ქვია დუბლიაში ზუსტი ემოციები უნდა გამოხატო და ზუსტად იმ პერსონაჟს უნდა მიბაძო რომელსაც ახმოვანებ და ეგაა განსხვავება voice over-სა და დუბლაჟის შორის. 39 შეკითხვა. სამომავლოდ რას აპირებს შენს YouTube არხზე? დაიწყებ თუ არა ისევ აქტიურობას? ხო აქტიურობ სტრიმებს ხო ვშევ. სტრიმის გარდა ვიდეოები. ვიდეოები რაზე ვქნა ვიდეოები არ ვიცი თორე მე ხო ვიცი. შენ ხა ანიმეპედიები არ მევასება მე. აბა ზოგადად რასაკეთებ ხოლმე? ანუ ანიმეპედიები გიდევს? ანიმეპედია სად მინდოს ერთი საიტი იმაზე. ანუ შენი არხი რაზე იყო აგებული? ანიმეპედიებზე ხო იყო არა? არა. აბა? თავიდან დავიწყეთ ტოპ 10 რაღაც ისეთი ანიმე, ანუ ისეთ სახელებს ვაწერდით, რაც აი ხალხს ნეტა ესეთი პერსონაჟი რომელ ანიმეში არის და ზუსტად ეგეთი პერსონაჟი ტოპ ანიმე რომელსაც ზუსტად ეგეთი პერსონაჟი ყავს და აი ეგეთ რაღაცებს სახელებს ვაწერდით და ეგეთ ანიმეებს ვარჩევდით რა. მე რაღაც კომიკური მომენტები იყო. მე შემოდგომის ანიმეები, ანუ საფხულის ანიმეები 2021, 2020 რაღაც ეგრე. და ტრეილერებს დავდი კიდე. გასაგებია. ანუ აქტიურობ მაინც ესეთი პასუხებს მივიღეთ. კარგი, 31 შეკითხვა. რა რჩევას მიცემდი დამწყებ გამხმოვანებლებს? თავი არ შეიკავო და სხვებს არ მოусმინო თუ დაგეწუნებენ ემოციებს, იმიტომ რომ თუ არ გამოხატე ემოციები გახმოვანებაში თავიდანვე ვერც მაგას ვერ დახვეწავ და ვერც გახმოვანებაში ვერ დაიხვეწები. კარგი. მე ჩემი კითხვები ამოვწურე. რას კითხვების იყო 30 ამოვწურე. მოდი ხა სტრიმის მაყურებლების კითხვას დაგისმევ და მე უკვე კომენტარებში ამრჩეულ კითხვას პოსტით. მაიკი გისვავს სტრიმიდან შეკითხვას, რა მიკროფონი გაქვს და რა ღირდაო? ეს არის აუდიო ტექნიკა 2020, ღირდა $100. მაგრამ ანუ კომპიუტერში რომ შეერთო, დაგჭირდება და მოიწყვე სახელი. Короче, დაგჭირდება რაღაც ეს რა ქვია, ხმის დამწევი რაღაც ხმის მარეგულირებელი ის არის და მოიწყვე სახელი. ეგ დაგჭირდება, ეგ ცალკე ან $50 შეგიძლია ითრიო, ან $200. შენზე არის დამოკიდებული. შემდეგ შეკითხვა სტრიმიდან გისვევს ნიკორი. როდის აპირებს შეწყვეტოს გახმოვანება და რა შეიძლება იყოს ამის მიზეზიო? რავი, მიზეზი ახლა არ წარმომიდგენია, სიმართლე გითხრა რაიმე რომ მოხდეს. გახმოვანებას ჯერჯერობით ვერ შევწყვეტავ, რადგან 1000 სერიანი ანიმე მაქვს. შემდეგი კითხვა. One Piece მიიყვან თუ არა ბოლომდეო? როგორც თქვი გახმოვანებას ვერ შევწყვეტავ, რადგან 1000 სერიანი ანიმე მაქვს. კარგი. შემდეგ გადავდივართ უკვე კომენტარებიდან ამოღებულ კითხვაზე. და წინ გვაქვს 4 შეკითხვა ბატონო ჰინატა. მზად ხართ? პირველივე ბომბა კითხვით მოვდივართ იცოდე. მზად ვართ? კითხვას გისმევს მისტერ ფლიქსი. გქონია თუ არა მირაისთან სასიყვარულო გრძნობებიო? არა. ძალიან მარტივი პასუხი გაგვცა. არა. შემდეგი შეკითხვა. ლავიეტი თუ სწორედ ვკითხულობ nicknames, თუ ვერ ვკითხულობ კიდე ბოტიში. ანიმეტივიზე როცა იყავი, რა მიზანი გამოზრავებდაო? მიზანი არ მქონდა, უბრალოდ ვახმოვანებდი. ხალხი მინდა რომ ხალხს მოწონებოდა ჩემი გახმოვანება. და პრინციპში მიზანი მქონდა, მინდა რომ ემოციური გახმოვანება შემომეტანა ქართულ ცივილიზაციაში. რადგან რაც ვნახე, ემოციურად არავინ არ ახმოვანებდა არც ანიმეებს, არც ფილმებს.
ნუ მე გავიგე სანდრო კახეტელიძეს. ნუ ეხა კინოთეატრს არ ვთვლი ახლა. საიტებს გულისხმობ პრინციპში. საკეფია. არქი. შემდეგი შეკითხვას გვისმევს. ბერმუნდა YouTube-ი. შანსი რომ გქონდეს რომელ გამხმოვანებელს გააკრობდი დაბსიფციდანო. შენ. მე არ მახსოვს მოგი გავიფიქრე და მოგი გარდა ვერავინ ვერ ნახე. მართლა ეგ გავიფიქრე, მე არ ჩურჩულებდი ჩემ პონჩი, მე არ მახსენო მოგი და მართლა მე მახსენა ბიჭო. გაიხარე. აი მადლობა. შემდეგი შეკითხვას ისე გისვას ავიეტი, ანიმეტივიზე როცა ახმოვანებდიო, გქონდა თუ არა რაიმე ანაზღაურებაო. კი, ანაკომისუპს აძლევდნენ. თვეში? არა, არ მქონდა რანაირი ანაზღაურება. რამით სტიმულს გაძლევდნენ? არა. ბატონო ჰინატა, სულ ეს იყო 34-ზე მეტი შეკითხვა დაისვა სტრიმის კომენტარების რომ მივადეთ, რა თქმა უნდა, 34 პლუს კომენტარზე გაგვეცი პასუხი. მგონი რეკორდულია ბლიზარდის სიმართლის გადაცემაშიც ეს კითხვები, რაზეც თქვენ გაგვეცით პასუხი. ყველაზე, რა ვიცი, ამომწურავი პასუხი სტუმრები და მე მგონი თქვენ გაგვეცით როგორც ანიმეტივიზე ისე სხვა კითხვებზე და ამისთვის გიხდით ძალიან დიდ მადლობას. კი იყავით პროჭი ჩემთან მიმართებაში დღევანდელ გადაცემაში, მაგრამ ამის გამო თქვენ ალბათ უფრო როცა ხელფასით ამერიცხება, მე მიიღებთ ზედმეტ გაჩას. დიახ. კიდევ ერთხელ მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. გისურვებთ წარმატებებს როგორც გახმოვანებაში, ისე YouTube-ში. გაიხარ. ხო. რავი, დაგემშვიდობებით და მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ნახვამდის.